le viene a salir en carga de mi enemiga. Y si ni ahora mi nombre se ha sido servida a mí. Rom Romelio me partía de Uchir en Javier Archibald. Sasa lo proceso es management de Achtenen, Gaulenas, y mi sistema de Javier de Uchir en Otsnebas. Da Binzur se archivó una campaña así, Chartun. Sasa lo proceso es escuela, monatile de escuela componente, escuela motamache. Pedagogები, მშობლები, მოსწავლეებიც კი. მოსწავლეებიც კი დახავთ შეხვედრებზე. Მე მოგმართავ თქვენ. ჩვენ დაგიცავთ თქვენ ქალბატონო მარინა. ჩირფასო ბატონებო და ქალბატონებო. ჩვენ დაგიცავთ თქვენ. თქვენ იცით, მე თქვენ ძალიან დიდ პატივს ხსენ. მე დირექტორების წინააღმდეგ კი არ მართავ დღეს აქციას. ვმართავ დირექტორების და სკოლის მასწავლებლების ხარდასაჭერად. მე თვითონ თენგიშ გუშია, ყველა მათგანი პატივს ხსენს და მე ვცემ პატივს, მაგრამ არ მიკადრია არც ერთ მათგანთან, რომ იმუშაონ და მხარი დაუჭირონ ჩემს კანდიდატებს. მათ ხმა ისე უნდა მისცენ, როგორც თალკეულმა ადამიანებმა, როგორც უკარნახებთ ამათ თავისუფალი გონი, გული, ღირსება, შინაგანი სინდისი, შინაგანი ხმა და უფალი პირველში. ძალიან კარგი ეთქვა. ყოფილი ხელისუფლების დროს იყო აშკარა, ვიქნები ძალიან ობიექტური, იყო აშკარა და პირდაპირ იყვნენ საარჩევნო პროცესის დაგეგმარების მონაწილენიც კი. ეხლა არის ვიქნები მართალი არ ასეთი ესე ვთქვათ ღიად წინაპლანზე გამოტანილი, მაგრამ შერიღბული, მაგრამ შინარსით იგივე პრინციპში რა. ყველა ინფორმაცია მაქვს ახლა, ნუ მაპატვიე. ისე ნაციონალისტებსაც არ უკადრიათ მაინც და მაინც, რომ თვითონ პარტიულ აქტივისტებად ექციათ დირექტორები. თვისობრიობის და რაოდენობრივი მახასიათებლების განსაზღვრას არ შეუდგები. შეიძლება თვის ესე ვთქვათ, თვისობრივი რაოდენობრივი მომენტით უფრო გამოხატული იყოს, მაგრამ თვისობრიობა უცვლელი რჩება. დღესაც სკოლის დირექტორებს ეუბნებიან ერთრამეს. თუ დარჩები ოცნების მომხრედ, დარჩები დირექტორად. თუ არ იქნები ოცნების მომხრე, არ იქნები დირექტორი.